დავით საგანელიძეს ერთი სული აქვს, როდის გაიხსნება მამისონის უღელტეხილი. ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატი და საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ჩრდილოელ მეზობელთან დამაკავშირებელი მამისონი აუცილებლად უნდა გაიხსნას და მეზობელ რუსეთთან ურთიერთობა უნდა დალაგდეს. ამას საგანელიძე ონის მოსახლეობასთან შეხვედრაზე აცხადებს. დასავლური პროექტების ჩაშლის ფონზე პრორუსული გზა ქართული ოცნების საგარეო პრიორიტეტებზე მიუთითებს ოპოზიციისთვის. ბიძინა ივანიშვილის გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ საგანელიძის გაცხადებული სურვილი ქართული ოცნების რუსული ოცნებაა, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოების ინტერესებს აზიანებს და უდიდესი საშიშროების შემცველია. რეზონანსის შემდეგ საკუთარი ნათქვამის განმარტება საგანელიძემ პრესსამსახურს დაავალა. ველოდები, რომ როდის გაიხსნება აუცილებლად მამისონი და აუცილებლად უნდა გაიხსნას ჩვენ უნდა დავალაგოთ ურთიერთობა ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან. კრამთან ურთიერთობების დალაგებაზე და ოკუპანტ ქვეყანასთან დამაკავშირებელი გზის აღდგენაზე დავით საგანელიძემ ონის მოსახლეობასთან არაფორმალურ გარემოში ილაპარაკა და უკვირს, რომ მისი სიტყვები გასაჯაროვდა და საზოგადოების გაღიზიანება მოყვა. დამატებით განმარტებებს აღარ აკეთებს. ამაზე გამეკეთები და ოფიციალური განცხადება ალბათ ყველაზე სწორი იქნება, რომ მასმედია ისევე როგორც თქვენ და ყველა საშუალება წაიკითხოთ და თუ საჭიროდ ჩათვლით, ხედავთ და გააკეთოთ ხედავთ და გააოცნებთ. დავით საგანელიძეს ვკითხეთ, მიაჩნია თუ არა რუსეთი მტრად და მასთან დამაკავშირებელი გზის აღდგენა საფრთხის შემცველად. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს ეკონომიკურად მომგებიანია, ისევე როგორც ფრენები და ვაჭრობა, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულება ოკუპანტ სახელმწიფოზე ამით კიდევ უფრო გაიზარდება. პოლიტიკურად რუსეთი ძველი იმპერია, აქ ასევე მინდა გითხრათ, მაგრამ ამავე დროს არსებობს რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. აი, ეკონომიკური დამოკიდებულების გაზრდა რუსეთთან არ არის საფრთხე? ეკონომიკური დამოკიდებულება ყველა ქვეყანასთან უნდა გავზარდოთ და ჩვენ რაც შეიძლება მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ჩვენ ეკონომიკური კავშირები ყველასთან გავაძლიეროთ. აი, ეს არის ოკუპაციის ზონა. ეკონომიკური დამოკიდებულების გაზრდასთან ერთად იზრდება სამხედრო საფრთხეც. ამბობენ ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე მუშაობდნენ. თავდაცვის ყოფილი მინისტრები დავით საგანელიძის განცხადებაში ანტისახელმწიფოებრივ განწყობას კითხულობენ და ამბობენ, რომ იმ ქვეყანასთან, რომელსაც ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტი მიტაცებული აქვს და ცოცავ ოკუპაციას ყოველდღე განაგზობს, პოლიტიკური რევერანსებიც მიუღებელია და გზების გაყვანაც. ასეთი ტიპის პროექტებს აქვს უსაფრთხოების თვალსაზრისით გაცილებით უფრო დამანგრეველი ფსიქოლოგიური ეფექტი, მოსახლეობის განწყობებზე გავლენის მოხდენის ეფექტი, ვიდრე თქვათ ფიზიკურად ერთი კარგი გამართული გზის გამოყენება რუსეთის შეიარაღებული ძალების მიერ. მის გარეშეც სამწუხაროდ ახერხებს რუსეთის საკუთარი გეგმების საქართველოში განხორციელებას. როგორც როკის გვირაბმა გაზარდა და მაგ რა თქმა უნდა უფრო დიდი მასშტაბი იყო და ზოგადად შექმნა სერიოზული პრობლემა საქართველოს ეროვნული უსაფრთხოებისთვის, სწორედ მსგავსი პრობლემები შეიძლება ამ მასშტაბის არა, მაგრამ სხვა მასშტაბის შექმნას ასეთი ტიპის პროექტებმა. ხოლო ეკონომიკური კუთხით რო განვიხილოთ, ეს არის რუსეთის ბაზარზე მაღალი დამოკიდებულება, ეს არის რუსული ჰიბრიდული ომის ამ ეკონომიკური კომპონენტის ერთი სერიოზული ნაწილი. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელობა ილაპარაკა ის, რასაც ქართული ოცნების სპიკერები ღიად ვერ ამბობენ. დავით საგანელიძის განცხადებაც არის კლასიკა იმისა, როგორ ვერ ისწავლა საგარეო ურთიერთობები, ვერ ისწავლა ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვა ამ ხელისუფლებამ. ამდენი წლის მერეც კი ისინი ვერ ერკვევიან იმაში, თუ ვინ არის მოყვარე და ვინ არის მტერი და ამდენი წლის მერეც კი საუბრობენ იმაზე, რომ რუსეთთან ისევ რაღაც ახალი გზა უნდა აღდგეს, კიდე ახალი საფრთხეები უნდა გაჩნდეს. მათთვის პრიორიტეტები, ამ ხელისუფლებისთვის პრიორიტეტები არის ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც მყარად დააკავშირებს საქართველოს რუსეთს და ამით კიდევ უფრო გააძლიერებს რუსეთის შესაძლებლობებს, რომ საჭიროების შემთხვევაში მობილიზაცია გაუკეთოს, მათ შორის სამხედრო თუნდაც ინტერვენციას. ეს გზა არის მამისონის უღელტეხილის გავლით, რა თქმა უნდა, არის რუსი ოკუპანტების კონტროლ ქვეშ. ამიტომ გზის გახსნაზე საუბარი იმ ვითარებაში, როდესაც რუსეთი აგრძელებს ყოველდღიურად ბორდერიზაციის და თუცაბი ოკუპაციის პროცესს და უკანონოდ აპატიმრებს და იტაცებს ჩვენს მოსახლეობას საქართველოს კონტროლებად ტერიტორიიდან, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი. რა თქმა უნდა, ამ გზას არ დავასრულებინებთ და არ გავაკეთებინებთ, მაგრამ ესეც არის ანაკლიის პროექტის ჩავარდნა, ეს არის მეორე როკის გვირაბი, ეს არის ახალი საფრთხე, ეს არის კობი ქვეშეთის გზა, რომლის გახსნასაც ცდილობენ, ეს არის კახეთი ავარიის დამაკავშირებელი გზა, რომლიდანაც ასევე საფრთხეა. მთლიანად ყველა ეს გზა არის მიმართული საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგ.
დავით საგანელიძის განცხადებებზე კომენტარები დღეს მართველ გუნდშიც გაკეთდა. ზები პირველ რიგში საქართველოს ინტერესებს ემსახურება. თუ კი ოდესმე ამ გზას გამოვიყენებთ კეთილ მეზობელთან საურთიერთოდ, ამაში ცუდი არაფერი არა, თუმცა ეს კეთილი მეზობელი სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩანს და ეს ნამდვილად არ არის ჩვენი ბრალი. ეს არის იმის ბრალი, რომ რუსეთის აგრესიული პოლიტიკამ შეაწუხა მთელი მსოფლიო. მამისონის უღელტეხილის მიმართულებით საქართველოს სახელმწიფო არანაირი ინფრასტრუქტურულ პროექტს არ გეკნოს და ამას აქვს თავისი მიზეზი. მიზეზები უცხოდ და ეს არის პირველ რიგში ის, რომ რუსეთი ოკუპანტია და რუსეთის მხრიდან საფრთხეები აშკარა არის. ამიტომ თავისთავად ხადია ამ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში მსგავსი ტიპის მაგისტრალი ვერ შედგება. ქართულ ოცნებას რუსეთთან არ გაღიზიანების პოლიტიკა აქვს დეკლარირებული და განცხადებებში რუსეთს ოკუპანტს ეძახის. თუმცა სპეციალისტებისთვის ფაქტია, რომ მოსკოვთან აქტიურად თანამშრომლობს. ამას მოწმობს რუსულ კომპანიებზე გაყიდული ენერგორესურსების წილები, რუსულ ბაზარზე გაზრდილი დამოკიდებულება, ჩაგდებული სტრატეგიული დასავლური პროექტები და ხადას ხეობაში დაწყებული გზის მშენებლობა, რომელსაც ისევ რუსეთთან მივყავართ.